ახლა უეცრად გადავწყვიტეთ. ავიყარეთ და სხვა ლტოლვილებთან ერთად გაურკვეველის მოლოდინში დავტოვეთ თბილისი. გზაში გავიგეთ, რომ იქ სულ სხვა ახალი ცხოვრება დაიწყო. რომ ძალაუფლება მუშათა და გლეხთა საბჭოებმა მოიპოვეს. თავწინ ისევ თბილისი მედგა. რა ბედნიერი ყოფილვარ წინათ. მომავალი კი უიმედოდ მესახებოდა. ჩემს მწარე ფიქრებს მამის ავადმყოფობა დაემატა. გზავრობას მხოლოდ გივი მიმსუბუქებდა, მის გვერდით მაინც ბედნიერად გრძნობდი თავს. გზამისეთ აქანს ავადმყოფი მამაჩემი რომ იძულებული გავხდით, ლტოლვილებში ჩამოცილებულიყავით და პატარა პროვინციულ ქალაქში გვეძებნა თავშესაფარი. გივის დახმარებით ჩამოსვლისთანავე მოვნახეთ ბინა. დასასვლელად აბერგებულ ღვინის მეწარმეს მატარებელში ადგილი დაუთმეთ, მან კი სამაგიეროდ თავისი ბინა დაგვიტოვა. იმ კაცისთვის მაშინ არც კი მიმქცევია ყურადღება. გავიცოდი, რომ სულ მალე კვლავ შევხვდებოდი. რომ ეს ადამიანი ღრმა კვალს დაამჩნევდა ჩემს ცხოვრებას. შემოგბრძანდით. აქ მოისმენთ. რატომ დასტოვა ბატონმა ბეროშვილმა აქაურობა? ამ ქალაქში ყოფნა, ვფიქრობ, საშიში არ უნდა იყოს. აი, ჩვენც ვაპირებდით საზღვარგარეთ წასვლას, მაგრამ გონებ უკეთესიცაა, რომ ავად გავხდი. კარგ დღეს კი დააყრდენ, რომ დარჩენილიყო. ქარხანას მაინც ჩამოართმევდნენ. საუზმეს მოგართვეთ. ვინოხერია, გარემს რომ ამწრეს. რა მოხდა? რატომ დაბრუნდი? შემომაგდეს მადარებლიდან. ახლა აღარავის გირდები.
მოხარული ვარ რომ დაბრუნდით. მეც თითქოს უკეთ გრძნობ თავს. დიდად მადლობელი ვარ თქვენ. დიდად. იშვიათი ყურადღება გამოიჩინეთ ჩვენთან. კარგად მოვეწყვეთ. მაგრამ თუ გნებავთ ხვალვე და გიცლით ბინას. ძალიან კარგად მოიქეცით რომ დაბრუნდით. ან სად უნდა წასულიყავით? ვისთან? ვის უნდივართ უცხოეთში? ასე არაა ირინე? სხვები სად არიან? თქვენი ნათესავი ჯარს გახვა. აი ჩვენც არ ვიცი რატომ წამოვედით ქალაქიდან. იქნებ სხვებს ჰქონდათ სერიოზული მიზეზები, მაგრამ ჩვენ გონი არ ჩქართით. გონი შევცდით. ხელისუფლება გამოიცვალა, განა ხალხი, ხალხი იგივე დარჩა. ასე არაა ირინე? რა ამბავია გარეთ? რა ხალხია? რა გვინდაო ამოიდგი ენაშე ცოდვისვილო შენ? დროშები გამოუტანიათ და დადიან. ხიარულობენ. ეუხარიათ კითხე მათ. ვიღაცა ტინგიცა ბიჭი იჭაჭებოდა. ახალი ხელისუფლება მოვიდაო. გათავდა ყველაფერი. იმონ ბატონო, ჩამობრწანდი? კაცო, იმორკას ვინოს, რა უყოთ? მერაბასკო ჩამოსასმელიაო და 2 დღე არ გამოჩენილი. დაიწმინდა ღვინო? დაიწმინდა ვა? ქარვასავითა. ჩამოაცხი კაცო. კი ბატონო. აბა პატრონის სასწავლას ამოსვლას კი არ დაეღოდება, ვინო? ყველაფერს თავის ტესტი. დავით, ისმე. ერთი მერაბს დამიძახე. ამოვიდეთ ჩემთან. კი ბატონო. გამარჯობა ბატონო სიმო. რაშია საქმე კაცო? თქვენზე ადრე უნდა მოვდიოდეს სამუშაოდ? სხვები სად არის? ნესტორს გაუმარჯოს.
რა არის ახლა ეს? ზოგიერთი პარტიაში შემოსვლით ფიქრობს პირადი მდგომარეობის გაუმჯობესებას, სხვადასხვაგვარი კაპიტალის შეძენას. ასეთებისათვის ჩვენი პარტიის კარები მაგარი რაზებით უნდა იქნეს ჩაკეტილი. რა იციან ახლა რისთვის მინდა პარტია? მჭირდება ალბათ თუ შევდივარ. გამარჯობათ. გამარჯობათ ბატონო გიორგი. გამარჯობათ ქალიშვილო. ხო არ მოიწინეთ ჩვენს პროვინციაში. მაგათი ერთბატონებო, ჩვენი სიამაყე გედეონ არაფიცე. რასიზამ თავზევით ძალა არა. მუშაობ აგერ ჩემს ყოფილ დუქანში. მაგათი მე უნდა გავიქცე. ბოლო არ უჩამს ჩემს წვალებას. მთელი ქალაქის საქმეები ჩემს გზებზეა. გაიქეცი ბიჭო, თორემ დაიქცა უშენოდ ქვეყანა. ხომ არ შემოგძანდებით? რამდენი წიგნი გქონიათ, ბატონო გედეონ? დიახ. სახელდობ რა გაინტერესებთ? სიტყვა კაზმული თუ სხვა რომელიმე დარგის შრომები? ნუ შესუხდებით, თვითონ ავირჩევ. შესანიშნავი მწერალი გახლავთ ალფონს დოდე. გარდა ამისა, ის ჩვენი ნიკო ნიკოლაძის პირადი მეგობარი იყო. თვით ბატონი ნიკოსაგან გამიგია. ბატონი ნიკო ნამყოფია ჩემთან. როგორ არის? აი მისი პორტრეტი. ჩემი გადაღებული. სასარგებლო სახალხო მუშაკს გედეონ არაბიცეს სახსოვრად. ეს კი ჩვენი სასუება აკაკის პორტრეტია. არც მანითაგილა და საკუთარი წარწერით დაამშვენა სურათი. ჭეშმარიტად ბედნიერი ვარ ამით. თუ საწყენად არ დაგირჩებათ, ვისთან მაქვს პატივის საუბრისა? გიორგი თუხარელი, ნაფიცი ვექილი. ჩემი ქალიშვილი ირინე. გულწრფელად მოხარული ვარ. მამა, მე დაგტოვებთ. კი, შვილო. ნახვამდის. ნახვამდის. ნაფიცი ვექილი. მახსოვს, როგორ არა. მეტად თამამის სიტყვა წარმოსთქვით მუშათა დემონსტრაციის მონაწილეთა დასაცავად. მოხარული ვარ. ერთი სტუდია. ჩემო ირინე. ცხოვრება ყველგან შეიძლება. ადამიანის სული ღრმა პროვინციაშიც იშოვის საზრდოს. ამგვარად ამხანაგებო ჩვენი სახელმწიფო ჩაგრული ხალხის განმანთავისუფლებელი. დღეს ქვეყნად ორი სხვადასხვა ტიპის სახელმწიფო არსებობს. ბურჟუაზიული და პროლეტარული. ეს ახალი ტიპის სახელმწიფო პროლეტარული რევოლუციის შედეგია. ამხანაგებო საქართველოს დამოუკიდებლობის დაცვა შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ მუშათა და გლეხთა მთავრობას. ვინაიდან მუშების ინტერესებში არ შედის ყვლეფა და სხვების დამონება. საბჭოებმა სრული დამოუკიდებელი ცხოვრების უფლება მიაინჭა პატარა ერებს. საბჭოთა რუსეთი მტკიცედ დაიცავს საქართველოს დამოუკიდებლობას. იმ საქართველოს, რომელსაც მრავალი საუკუნის სახელოვანი ისტორია და კულტურა. როცა ჩვენ კომუნისტები ვამბობთ, რომ დღესასწაულობთ საქართველოს სახელმწიფოებრივ დამოუკიდებლობას, ამით ვადასტურებთ, რომ ცნობთ ახალ ტიპ სახელმწიფოსაც. საბჭოთა სხვათა შორის და რომ მხოლოდ ეს ლოგიკურად ორჟელობს ეს ხვაწვილი. მიგვაჩნია შრომელი ხალხის და ადამიანის ვერაფერი გავიგე. რა ხდება? ვინ არის მართალი? რა ელის საქართველოს? ერთი ჩემი რჩევა შეისმინეთ ძვირფასო ქალიშვილი. უჩემოდ ნუნიხვალთ მე ვახშეს. თუ რაიმეს დაგირევება დაგჭირდეთ, გამაგებინეთ. ან კი რა გრჯით, ბატონო? საინტერესოა,
რა ნივთი მიიტანეთ? გამარჯობათ. გამარჯობათ. სასიამოვნოა თქვენი ნახვა, ბატონო სიმონ. თუ შეიძლება. შესანიშნავი რამ არის. პარიზში თუ ლონდონში ვიყიდე ანტიკვართან. ძველებური ინდური კერპი გახლავთ. თუ შეიძლება მომეცით ხოლმე. ნაშ ქარხნის გაფართოებაზე ზრუნავთ. არა? ისევ თვლით თითქოს ეჩუქნოთ, ბატონო. არ ყოფილა დასაწუნი ახალი წყობილება. ამ ხელისუფლების საწინააღმდეგო მე რა მაქვს, ოღონ ჩემი საქმე გაკეთდეს, ბატონო. მე პოლიტიკაში არ ვერევი. მართალია ცოტას მამლაღინწობენ. მაგრამ პირველ ხანებში ეპატიებათ. სასიამოვნოა, რომ კვლავ საყვარელი საქმით ხართ გართული. უსათუოდ ვინახულებთ თქვენს ქარხანას. გამარჯობათ. სალამი. გთხოვთ. რახან ასეთი პატივი დამდეთ? ვერაფრით გაგაკვირვებთ, მაგრამ ნუ დაიზარებთ, მობრძანდით, ინახულეთ ჩემი შრომის ნაყოფი. გთხოვთ. შენი სტუმრები ვართ, ჩემო მერაბ. ჩვენი აგრონომი გახლავთ, მერაბ თაბაგარი. კარგი, სასიამოვნო კაცი. აბა შენი ცი და შენმა ვაჟკაცობამ რა მასპინძლობას გაგვიწევ, ჩემო მერაბ. წამობძან. მოგეხსენებათ, ჯერ სეზონი არ დამდგარა. მალე კი შემოდგომაზე აგუგუნდება აქაურობა. მეც არ ვემდური, მაგრამ 1000-ნაირი ხელი შეშლამავ. დღე ერთია და 2-3 განკარგულება მომდის ქალაქის საბჭოდან და პროფკავშირიდან. მუშების ხელფასიო, შრომის დაცვის წესებიო, ტარიფიო და რა ვიცი, ბატონო. ისე გამოდის, მე უნდა ვემსახურო ჩემს მუშებს, გაგიჩნები, მაგრამ არა ვსწავლ. ანდათან შეიქნებენ. ქალიშვილო, იმ დღეს რომ გამოგართვით, ესა ვიღე გირავოში. ინებეთ. დიდად დამავალეთ, რატომ შეწუხდით? კაცი კაცს უნდა გამოადგეს რამეში, ბატონო. როცა დაგჭირდებათ, ნუ მომერიდებით. მითხარით. მე ვახშემ დანდობა არ იცის. ეს მისი წესია. მე კი ვერ გამიბედავს. მამა, ბატონ ბეროშვილს ჩვენი კერპი დაუღირავებია. რატომ? ხომ გვაქვს გარკვეული თანხა? შემიძლია სამსახურიც დავიწყო? ბატონო სიმონ, ისმენთ, ბატონო. თქვენი მდგმურის სახელზე დებეშა.
Zamon şevde. რა ეს ხეთვით რო შემოვარდი. ვერ დააკაკუნე? რა მოხდა შეგალო? არ მინახავ ხარ ასე ამნაირად თუ? რას კუსა მაგ თვალებს? სარში ყო სახში გეყოლება და იმას ეღლაბოცე. საქმეზე მოვედი. დღეს შენებურად უნდა დამიტრიალდე. ერთი პატივსაცემი უცხო სტუმარი მეწვევა და აბაშენიცი. გემრიელად. კარგი ჭურჭელი რომ აქვს ის გამოიტანე. ვერცხლის დანაჩანგალი, ბროლის ჭიქები. ის შემიმდგმურიც დაიხმარე. რჩევას მოგცემს რამე. როგორმე ჩვენს მოახერხებთ. ხო, კაი, ახლა შეხელო. საწყენად კი არ მithქვამს. აბაშენიცი და შენ მაკალობამ. რა მარიფაც გამოიჩენ. რატონებო? ექსტრად სანამ უცხო სტუმარი მოგზადებოდეს, გთხოვთ ყველას. ჩვენს ძვირფას კატოს გაუმარჯოს. ამ დიდი საქმის შეუდარებელოს და ჩვენი მადლობა და გამარჯვება. იცოცხლე ჩემო კატო, სულ ბედნიერად გაგზავნებოდა. ბრავალ. იცოცხლე კატო. შეიძლება ნინი? ხო. ქალიშვილო. შობილეს, უპატიოსნეს ადამიანს, ჩვენს ძვირფას სტუმარს, ბატონ გიორგის გაუმარჯოს. თქვენი კულტურა, თქვენი ნათელი გონება ბევრს შემატებს და შეძენს, ბატონო, ჩვენს პატარა ქალაქს. უაღრესად განათლებული ადამიანი ბრძანდებით. თქვენთან უბრალო საუბარიც კი სიამოვნებას მოგვრის კაცს. მამასავით შემაყვარა თავი ამ კაცს. სიმონ, თხოვენ. ეს რა კარგი ამბავი გავიგე. სულითა და გულით ულოცავ ძვირფას ირინეს 18 წელს.
უსურვებ ჯანმრთელობას და კარგად ყოფნას. ნანა, მარინე, გიორგი, მაგდა. ალბათ გულმა მიგრძნო, მოკეთეები რომ მოვიწვიე. სოდვაც იქნებოდა. ასეთ სასიამოვნო დღეს სასიყვარულოდ არ შევხვედროდით ერთმანეთს. შვენიერება მხოლოდ სიკეთისა და სინათლის ნაყოფია უთქვამს რენანს და აი აქ ამ სუფრაზე ვწმუნდებით მისი სიტყვების ჭეშმარიტებაში. მადლობა. გვაპატიეთ ასეთი საჩუქარი და გთხოვთ ეს ჭურჭელი თავისი შემადგენლობით მიიღოთ ჩვენგან პატივისცემის ნიშნა. უკეთესი ხელი ამას ვერც დაიჭერს. ამასაც მეტი გონია, ბატონო. აბა ბატონებო, გამოვიდა ხილი. ვენაცვალე, ჩემი ბედის ვარსკვლავს, კაცი გავხდი, ქვეყანაში გამოსაჩენ. ასე არა, ჩემო კეთილო. იქნება ამ გრიგალმა იმიტომ გადაგვიარა, რომ ბედი გვეცადა, შენც, მეც. ასე არა, შენს ლამაზ ჭაღარას ვენაცვალე. სანამ აქ მეგულებით მინდა ცოტა რამ ვისწავლოთ თქვენგან, იქნება მეც მომეწყოთ რამე ბატონო. შიტის რძი არ მოაკლდება, შიტის რძე. ზეთუნახავი რომ არ შენახულა, ბროლის კოჩი ისევ აცხოვრა. ამიტომ გარბი ხარ. სიმონმა შეგეშინა. ბავშვი ხომ არა. ისე წინათაც ვქნოდი, რომ ბეროშულს თვალი ეჭირა შენზე. მიამეტი ყოფილ. დიდი ხანია გითვალთვალებთ და გელოლია ვეღეთ შენდა მამაშენ. ტყუილად თითცაც არ გაანძრევს. სადმე სხვაგან გადადით? ბიბლიოთეკაში ან კლუბში იმუშავე? არა უნდა წავიდე. დიდი ხნის ნატრამის რო ისევ თბილისში ვარ. თითქოს ტყვეობას დავაღწიე თავი. აქ ყველაფერი ნაცნობი იყო ჩემთვის და მაინც სხვანაირი, ცნაურად გამოცვლილი. იმის განცდა, რომ სავსები ჩემთავს ეკუთვნოდის სიხარული და სიამაყით მივსებდა გულს. რწმენა, რომ ყველაფერი კარგად მოეწყობოდა, თანდათან მემატებდა. ვერავით არის სიზნელე ვერ შემოჩერებდა, თუნდაც იმიტომ, რომ აქ გივი მეგულებოდა. მისი წერილებიდან ვიცოდი, რომ დიდი ხანია დაბრუნდა თბილისში. გრძნობდი, რომ ამიერიდან იწყებოდა ჩემი ახალი ცხოვრება. ჯერ კიდევ გაურკვეველი თავისი მომავლით, მაგრამ მაინც საიმედო. ირინე. გადაიკარგე შიგნსა. მოგძანდი. მაგდა რომ არ ეთახში.
სამსახურშია? მთელი დღე გამომცემლობაშია. შენ სად მუშაობ? მე დღეს ჩამოვედი. მამა როგორ არის? მადლობა, კარგი. მობრძანდი. არა, სხვა დროს გამოვივლი, ჩვენი გოგოები მინდა ვნახო. ეხლა ვის ნახავს სახლში შვილი? ყველა სამუშაოსი, შრომობენ, სწავლობენ. მამაკაცებს ეჯიბრებიან საქმეში. ნახვამდის. კარგად იყავი. შენი მუშაობ? რა უნდა გააკეთო? რა შეგიძლია? რასაც ხვები აკეთებენ. მაგდა, მანანა, ლალი. სხვები დაღამებამდე კრებებს მართავენ. გმობენ ყველას და ყველაფერს. მომავლის გეგმებს ატყობენ. ამჟამად კი შიმშილისაგან კუჭი უხმებათ. სახელმწიფო გამომცემლობა. რა გულუბრყვილო ყოფილ ხარ ჩემო ირინე? ნუ თუ გონია მართლა სიხარული ჩემო გეგებებიან. მოგრძანდი ჩემო ძვირფასო ამხანაგო. ჩვენ სახელმწიფო გამომცემლობაში. ირინე. წამოდი. აი ახლა გიჩვენებ ქართული საბჭოთა პოეზიის პირველ კრებულს. პირველი კრებული? დიახ, პირველი კრებული. საბჭოთა. ცოტა ადრე რომ მოსულიყავით ახალგაზრდა პოეტებს ნახავთ. იცით სერგეი ესენინიც მოხდა. გალაქტიონ ტაბიძე, ტიციან ტაბიძე, პაოლო იაშვილი. მუშებს ლექსებით კი წაუკითხეს პოეტებმა. მერე აი აქ გაჩერდნენ და მთელი საათი კამათობდნენ. წავიდეთ. გამომართე. გრევას, on გრევას, დაუნდობენ გრევას ძველისას. კარჩაკეტილი ცხოვრებიდან გავიდეთ მზეზე, ულმობელ ტრიალს ისტორიის მედგარი ბორბლის, რევოლუციურ საქართველოს, ნახტომს უდიდეს, უზარმაზარს, განსაცვიფრებელს, რევოლუციურს, ჯერ არ ნახულს, ჯერ არ გაგონილს, ვაშა ამ ახალ საქართველოს, ვაშა შენებას. გრევას, on გრევას, დაუნდობენ გრევას ძველისას. კარჩაკეტილი ცხოვრებიდან გავიდეთ მზეზე, ულმობელ ტრიალს ისტორიის მედგარი ბორბლის, რევოლუციურ საქართველოს. შენი მუშაობ? რა უნდა გააკეთო? რა შეგიძლია? ძლივს არ მოგნახეთ? დიდი მადლობა ჩემო ბატონო. ყველაფერი გაიამბავ. მამა თქვენისგან მოკითხვა და ეს ბარათი.
უნდა მოგახსენოთ ნამეტანის სიცხეა ჩვენს თბილისში. მამა თქვენი ცოტა მოწყენილი იყო უთქვენოთ, მაგრამ იმედი აქვს, რომ მალე დაგვიბრუნდებით. ახლა თქვენ ჩემო ქალიშვილო ალბათ გაგიგვირდება ჩემი დანახვა. ქარხნის გაფართოებას ვაპირებ. ჩემთვის საჭირო მანქანები გამოჩნდა და ხელიდან ვერ გაუშვებ. ჩემიანად მიმაჩნი ხარ. და აქ სხვას ვის უნდა ვენდო. ამაში ჩემოგეტილო უცხოეთის ფულია. ვალუტა. პატივი მეცი და ხვალამდე შემინახე. არ შეგაწუხებდი შენს იგი სხვა გზა რომ მქონდეს. უზრდელობა ასე მალე წასვლა, მაგრამ რა სიზამ. ერთი კაცი მყავს, სანახავი. ხვალ მოგაგიკითხო. მაპატი დავიგვიანე. რამე ხომ არ შეგემთხო? დაღლილი ვარ. მოდი ვისაუზმოთ. მუშა ხელის მოძრაობა. თბილისის შრომის ბირჟაზე აღრიცხულია. გაინტერესებს? 153 უმუშევარი. აქედან 102 მამაკაცი და 31 ქალი. გაგზავნილია სამუშაოზე 31 მამაკაცი და 10 ქალი. შენ არ გაუგზავნი ხარ? იმუშავებ და პატივისცემაში იქნები. ავჭალის შუშეულობის ქარხნის მუშა ვეტერანი დიმიტრევი უკვე 45 წელიწადია რაც მუშაობს. 45 წელიწადი ცეცხლსა და ორთქლში მუშაობა ეს ისეთი გრძელი პერიოდია, რომ უეჭველად საჭიროა მის საპატივცემულოდ მოეწყოს რაიმე საღამო ან დილა. აი საშინო საქმე ჩემო ირინა. ავჭალის ელექტრონის სადგურის აშენება გარდა ეკონომიური მნიშვნელობისა უდიდესი პოლიტიკური აზრით ენიჭება. ეს იქნება იმის ცოცხალი დადასტურება, რომ მუშათა კლასს შეუძლია არა მარტო განადგურება ძველი ბურჟუაზიული წყობილებისა, არამედ ახალი ცხოვრების შენებაც. თბილისის მუშები დღეს საფუძველს ჩაუყრიან ავჭალის ელექტრონის სადგურს. წყობრი რიგები დააფრიალებული რევოლუციური დროშებით წავლენ ისინი იქ. საბჭოთა საქართველოს ყველა პატიოსანი მუშაკი და მეგობარი მიიღებს მონაწილეობას ამ დიად საქმეში. იმედია შენც მიიღებ. აბა გამოიცანი, ვინ მყავდა დღეს სტუმრად? ვერ გამოიცნობ. შენ გელოდი და ის გამომეცხადა. სიმონ პეროშვილი. პეროშვილი? დიახ, ჩემი სიმონი.
ისეთი გამოფრანტული ართვალს არ ენახება. შავი კოსტიუმი, ყელსაბანი, ოფლის ღლარი, ჭარხალივით წამოწითლებული სახე. გამოგდია? შენ წარმოიდგინე რომ არა. მანქანები უნდა იყიდოს თავისი ქარხნისთვის და ფული მომაბარა. რა ფული? ვალუტა. პატივი დამდომენდო. ხომ არ იცრუა შენმა სატრფომ? თავს ხომ არ გიბრუებს? აქ მოსასვლელი საბაბი ხომ არ გამონახა? ახლავე მოვა, მეზობელს წამალი უნდა დავალევინო. მადლობთ. დადიშვილ. რატომ უნდა შეწუხდე ჩემი გულისათვის? მადლობთ. მადლობთ. გივი. აპატიეთ უზრდელობა. დაუგითხავად შემოვედი. ჩაცმული რომ დაგინახეთ. რა მოგივიდათ, ავად ხომ აბრძანდები? ეს პატივცემული უნდა გავისუმრო და თუ შეიძლებოდეს. ხომ იცით რას გთხოვთ? თუ შეიძლებოდეს.
გაისერგე და ჩემი მობარებული დამიბრუნეთ. ამუცხო კაც. ვაყოვნებ და მეც მაგვიანდება. თქვენი ფული აღარ აქვს. მომპარეს. მას მოგვარეს. აი და ქალიშვილა. ასეთი ახალგაზრდა. ეგ არაა თქვენი საქმე. სხვა ფული ხომ არა გაგვთ ბატონოსი? არა. მაშინ თუ არა გაგვთ ვერ ვიტან წრემლებს. თავზარდაცემია ეს ამბავი. ჩვენ დავკარგეთ არა მარტო სხვისი ფული, არამედ რაც მთავარია, ჩვენი პატიოსანი სახელი. ჩვენ ვალდებული ვართ გადავუხადოთ ბეროშვილს მთელი თანხა. მაგრამ ჩვენი სახელი არაფერს არ დავსოგავ. უკანასკნელ პერანგს გავიხდი და თავს არ შევირწყე. არ შეშინდა შვილო. დაგიხსნი განსაცდელისაგან. დაგიხსნი. დავტოვოთ რა ეს სახლი, მამա. არავითარ შემთხვევაში. ეს ხომ გაქცევას ნიშნავს. ვიღაც ღვინით მოვაჭრემ დაბიომ უნდა დაგვამციროს? არავითარ შემთხვევაში. თავზარდაცემია ეს ამბავი. ჩემი გამოუცდელი ქალიშვილი თავისი ნდობის მსხვერპლი გახდა. იმ კაცმა თქვენ კი არა, მე მომტაცა ფული. ჩვენ მზად ვართ პასუხი ვაგოთ. დღეს ჩვენ მოგართმევთ თამასკს. მე ის კი არ მაშინებს, რომ დიდი თანხა უნდა გადავიხადო. არა. როგორ დავიხსნა ჩემი შვილი და საკუთარი თავი სიცხვისაგან. რა სიტყვის ქვეყანა? ყველამ უნდა სთქვას, რომ კი, მაგრამ თქვენ გაიგაცო. სხვას რა ესაქმება ჩვენს ამბავს? ნურსად იტყვით და არავის ეწოინება. ყოველთვის უგრძნობდი, რომ თქვენ კეთილშობილი ადამიანი ხართ. ძალიან ბევრი გააკეთეთ ჩვენთვის. ჩვენ ყველაფერს გამოისყიდით. ყველაფერს. ჩვენი აქ ყოფნა, ცხადია, არ არის სასიამოვნო თქვენთვის. გადავალთ სხვაგან. ხვალდე. დღესვე. თქვენი ქალიშვილი შინ არის? შეიძლება ვნახო. ხოლოდ ცალკე. ირინე, შვილო, იმას ჩვენი სახლის პატრონს შენთან საუბარი სურს.
მოგძანდეს. ასე უნდა ჩადარებულიყო თქვენი ქორწილი. მივქარე რომ დაგიჯერეთ და ხალხი არ მოიწვიეთ. რას ვიღოღავ? დახკარი გააქანე. სინდალივით ხარ შეცაცხალო შენ. მე შემხედე. ასეთი უნდა იყო, ხორცი უნდა გესხას, ძალა უნდა გქონდეს. აბაზე უარესი წარღვნა იყო, ბატონო, ჩემი გარყნის ბალავარს რომ ვჭრიდი. მუხლამდე წყალში ვიდექი. სახეში წვიმა მირტყამდა, მაგრამ მაინც არ შევეპუე. თვითონ ღრუბელი დაიწრიდა და გაიფანტა. ეკი ჩემს საქმეს არ მომხილები ვარ. სიცოცხლე კარგი ყოფილა. 30 წელიწადი ბნელს სარდაფში ვეგდე. სოროში მერჩივნა და სიგმი ვძვრებოდი. მორჩა, აღარ ჩავძვრები. ეს ღამე იმის ნიშანია, რომ ხოლმე იქნება. ეს ღამე კი არა, ნათელია, ნათელი, სიმონ ფაბრიკანტი. რასაც ხედავ, ეხლა აქ შენია ყველაფერი. თუ კიდევ რამეს მოინატრებ, მოგიკვდე შემი თავი, თუ მაშინ ვიარ გაგიჩინო. ოღონდ გაიხარე და გამახარე. მეტი არაფერი მინდა შენგან. დაღლილი ხარ, დაისვენეთ. სიამოვნებით უყურებდა მოფუსფუსე შარლოტას. ქალმა მოხდენილი მოძრაობით გაისწორა თმა, შემოტრიალდა და დაიღუნა. დარწმუნებული ვარ, ასე წამოწოვილი თქვენ არასოდეს არ დალაპარაკები ხართ თქვენს მეუღლეს. გრაფს გაეღიმა, წამოჯდა, წელში გასწორდა. ბოდის მოვიხდი ქალბატონო. ამჟამად თქვენი თავმოყარეობა არაფრით არ უნდა იყოს შელახული. ვინაიდან მარჯვენა ფეხი მარცხენაზე მაქვს გადადებული. თქვენ კი ჩემს მარცხნივ ბრძანდებით. ირინე. ასე უნდაო? რა წერია? არა, ფეხი პატივსაცემი პირისკენ უნდა გქონდეს მიმართული. ესე იგი ასე? ფეხის ფეხზე გადადება ჩვენში არ არის მიღებული. ეს ევროპული ჩვევა. ჩვენ ქართველები აი ასე ვჭდებით. თეთრში ასე იჯდა მომღერალი. რა გაცინებს, ნესტორ? რა მგირ შენი დასაცინი? თეატრი თვალითაც არ გინახავს. რა გაყვირებს? შენი ყმა კი არა ვარ. შეხედეთ ახლა ამას. ძველი დრო ხომ არ გონია, ასე რომ მიბრიალებ თვალებს. რა გინდა, ნესტორ, ჩემგან? გაჭმევ, გასმევ, გინახავ. სხვა რა გინდა? ახალი ხელისუფლება გინახავს, აბა? პატივისცემა მინდა. კაცად რომ თვლიდე, ადამიანად ის მინდა. აბა მარტო ჭამას მისთვის კი არ გაუჩენი ვარ, მამაზე ციებს. წადი, ნესტორ. დაისვენე. რა უნდა ამხავ ჩემგან? ვის რას უშავ? ჩვენია ყველაფერი, ხალხისაო. კი ბატონო, იყოს. ოღონდ მე ჩემსას ნუ მიგარგავენ.
შრომით და ოფლით მოპოვებულს. რა სიტყვი მერა? დროა ჩვენი შუშის ქარხანა ავაგოთ. თბილისში უნდა წავიდე. ქალაქ საბჭო კვალიფიკაციის სასამართლოც მგზავრს. საბჭო? საბჭო შენთან რა უნდა? გავამიძახეს და შემომთავაზე. არ უნდა გამგებინო? ვინ გითხავს საბჭო ჩემს საქმეს შეერევს? არ მჭირდება მე შენი კვალიფიკაცია? ეგ გადაწყვეტილია. ვინ გადაწყვეტი? მეტი და უთხარი გადავიფიქრეთ. ოცნებაზე ვარ ითქვა? შენი ოცნება ფეხებზე მგიდია მე. ადამიანი გაგხადე, ქვეყანაში გამოგაჩინე და ამდენი სიკეთე წყალში გინდა გადამიყარო. გამომიყენე ყველაფრა და ახლა სინდიზი აიღე ხელი, ხო? ჩემს სინდის თუ შეიძლება ნუ შეეხები. ნუ ცანგარის მოვთხოვთ ერთმანეთს. ვინ ვის იყენებდა ჩემზე უკეთ მოგეხსენება. ჩემაგირი გეცუდებება? მოგიმატ? მერაბ ნუ დამიკარგავ ამდენ ამაქვს ხომ იცი მე შენზე ახლობელი არავინ არ მყავს. რაში დაჭირდა ქალაქის საბჭოს შენი გაგზავნა? სხვებსაც გზავნიან. სხვებს? სხვებმაც არ უნდა იმუშაონ, აქ ქარხანა ერთი. ახალს ააშენებენ. ახალს ააშენებენ? ამას ისხედარ. საით გარდიხარ? შენზე თუ ნახავთ. შენი სახსენებელი არაა ის. რას მელაპარაკები? ის თავქარიანი გოგოა სახელს რომ გიტეხს. რას ატარტალებ ახლა მაგენას? ხომის არ დაგიჯერებ მაგას? არ დამიჯერებ და დაგიდგება თვალები. ქვეყნის სასაცილოდ იხდი თავს. პირში არ გეუბნებიან თორემ. იმ ჟანის კეჯობი ხარ კაცოდით. არ ხარ ღირსი, მაგრამ მაინც შემდგივა შენზე გული. გაწუხებთ, მაგრამ დაბრძანდით. გასაჭირმა მომიყვანა. რა გნებავთ? გისმენთ? გაჭირვებაში გავიზარდე. თქვენ არ იცით რა გაჭირვება. ჩემი ახალგაზრდობა შრომას შევალიე და ესაა ძლივსკაცი გავხდი, რომ ახლა ყველაფერი მესპობა. ყველაფერი მინიავდება ოფლი და დაგვით შეძენილი. მაგრამ მე მაინც არ მესმის. ისე ბრძანეთ, ღვინის ქარხანას ვაშენებთო, თითქოს აქ არაფერიაო. ყელს მჭრით ბატონო და მაგ ქარხანას შევალიე ყველაფერი. ეგ არის ჩემი სიცოცხლე და იმედი. როგორ შევეჯიბრო მე სიმონ ბეროშვილი მთელ ქალაქს ბატონო. კი, მაგრამ რაშია საქმე? ვერაფერი გამიგია. რა გნებავთ? ისმნებავ შემო ბატონო რომ არ გამომისვათ დანა ყელში. ნუ აშენებთ იმ დასაქცეულ ღვინის ქარხანას. მსახურად დაგიდგებით ბატონო. ეს თქვენი ნახაზები ქაღალდია, სხვა ხომ არაფერი. აქ კი ადამიანის ცხოვრება წყდება. მეც მთელი ცხოვრება შევალია ამ ქაღალდებს. მერე ვინ დაგიფასა ბატონო? რა იყო თქვენი შრომის ნაყოფი? განათლებული ადამიანი ბრძანდებით, მეტი გეკუთვნით. გატყობთ ზედმეტი დაგილევია. მე უფრო მეც გავაკეთებ თქვენთვის ბატონო. გაეთრიეთ აქედან.
საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. სალამი. სეირნო? თვარე ის სიაჭყეს თვალებს რომ სახლში რა გამაჩერებდა. ირინე, სიმონი არ დაბრუნებულა? ქუჩაში დავინახე წერა. ნასვამი იყო მგონი. შენ კი აქეთ გამოსწიე. როგორც ხედავ ჩემო ძვირფასო. თვარიანი ღამი არ გაძინებს? თვარე თბილისელებს უფრთხობს ძილს. შენ კი ჩვენი ხარ, ჩვენი. საღამომშვიდობისა, ბატონებო, საღამომშვიდობისა. სალამი. საღამომშვიდობისა, განწარ. რა სიმპათიური საზოგადოება შეგრებილად. თვარე არ აძინებს ხალხს, თვარე. ეს მთვარე მართლაც საუცხო რამა. მოусვენარ სიყვარულს მიღვიძებს გულში. ასეა. შეჩვია ტანჯასული და ჯოჯოხეთის ცეცხლში დამსვარ დაგული შევეჩვიე ჭირს ვაებას მარადი შევეჩვიე რაც მიჩანს ხან ვრიცრემსავ ხან ვიცინი დავსტივი ვიღებ ჩონ გულს დაზეთასე დევიტანჯოვი აკამდის ამაზერმეს რაღაც მიზამსაძი მეტნიერი ადამიანი ბრძანებით უდამხალისიანი. დარც თავი არ უნდა დაუდო ჩემო ბატონო თორე ხომ არ შეგაწუხეთ ჩემი უშნო ხიტინით. პირიქით, ძალიან სიამოვნებს. ეგეთ ჩემი ბები ქვეყანაზე არავის არ მაწუხებს. ყველა მადლიერი მყავს, სუბუქად დამატარებს მიწა და ჩემი წასვლის დროა. დაიცა ჩემი მოსვლა გეძღინა? როგორ გეკადრება? უკადრისად შენი ქცევი. უკადრისი რა გავაკეთე? რა მართალი გაცივით მელაპარაკება. სხვა ადგილი და სხვა მოსაუბრე ვერსად ნახე, ხომ? კარგია, სიმონ, გეყოფა. დაწნარ. თავი მომჭრეს ქალაქში. ვიგინდარების სალაპარაკო გავხდი. წადი ახლა და ხვალ ვილაპარაკო. გესმის? შენ უნდა ამიგდო მასღრა. მოაწილეთ ხომ და გზოს არ არის. მაგრამ ასერჩი ამ გაცრა რა დაგიშავა? გადი! შენ გირჩევნია ჩუმად იყო. გონზე მაშინ არ ვიყავი, როცა გითხოვე. ქურდი ხარ დედაკაცო. შენ წაიღე ის ფული. თქვენ თურალი ხართ. წავიდეთ შვილო. ისერში წამიჯირეს ხელი. სიმონ ბეროშვილი არავის წინაშე არ წაიჩოქე. როგორ გეკადრება, რა სათქმელია ეგ? მოიტა, ბეროშვილი იხდის ფულს. მოიტა! თურმახ, შევიჯერებ. კარგი ახლა.
დაჯექი და მიჯერე. თუთი ყუთში მომეცი. ნუ დაინანე. შესარიგებლად მინდა მივართვა ცოლს. კი ბატონო, კი. კარგი. ოღონდ ახლა თუ კაცი ხარ დამშვიდ. ლელე. ჩემი ქალია ხარაფელჩუაში. ვან არ იცით რა ბოღმა ამ გულში. გამიძიე ძმობა. წამოდი ჩემთან. შედი კაცო, უგერიდება. მომეცი აქ და შედი კაცო. შედი, მიდი გამედე, მიდი. პირველი შეცდომა ყველას ებადიება. მით უმეტეს ახლობელს. ირინე. ღმერთია მოწამე რომ გედეონი რომ შევიდეს? დამანებე კაცო, თავი. შედი გაფიცებ. მე რა უნდა უთხრა იმ ადამიანს? თუ კაცი ხარ, შედი. მიდი.
ირინე გეძახის რაღაც ოქროს ნივთები გაგიყიდია. ბრთელია? დიახ. რაში დაგჯერდა? ვალდებული არა ვარ, ანგარიში ჩაგაბარ. გთქვენობით მელაპარაკები შეგალო. ბრთელია ნაწყენი ხარ ჩემზე, მაგრამ ამიტომ გონება ხომ არ უნდა დაგარდო. ახლა არ მიცალია, ავატყოფი მელოდე. ვერსად ვერ წახვალ კაცი გელაპარაკები და უნდა მომისმინო. რა გნებავ ჩემგან? რატომ გაიტანე სახლიდან ნივთები? ეს მხოლოდ მტერ შეეძლო ეკნა ჩემთვის. ამით ხომ სახელს მიდეხავ. უფლებაც არ ქონდა რომ გაგეყიდა ჩემი საკუთრება იყო, მე გამოვისყიდე მე ვახშისაგან. ეს ნივთები დაგირავებული არ მქონია. დიახ. გონი მეტი არაფერი მართებს თქვენ. ვერსად ვერ წახვალ. არაფერი მართებსო. გმართებს. ყველას გაქვთ ჩემი ვალი, ყველას. მეგობარი არ მყოლია და ახლობელი. ვინ მახვევია ირგვლივ. აქეთ-იქეთ რომ მიტრიალებენ და ძმობას რომ ეფიცებიან. ყველა ნაყიდი მყავს, შენც გიყიდე, ქალბატონო. ახლა ქონება მეცლება ხელიდან. და გარბი ხარ რა? მამის გარდაცვალების შემდეგ დავტოვე პატარხები. ბაქანზე გამცილებლები დამხდნენ. პირველად ვიგრძენი, რომ შევეჩვიე და შევიყარე ეს კეთილი გულმართალი უბრალო ადამიანი. კიდეც მენანება მათთან განშორება. ვიცი სამუდამოდ ვტოვებ პატარხებს. ისიც ვიცი, რომ ჩემი წასვლა წარსულისკენ დაბრუნება კი არ არის. არამედ პირველი წუთებია იმ ახალი ცხოვრებისა, რომელიც ხვალიდან დაიწყება. მეც იმედით და რწმენით ვეგებები მას. ახლა მჯერა, რომ თუ ცხოვრებას პატიოსნად გაუწვდი, ხელს ზურგს არ შეგაქცევს. მეგობარივით გაგიღებს კარებს და თავის კერასთან გაგათბობს.